26 მაისის მოვლენებთან დაკავშირებით ნინო ბურჯანაძე პროკურატურას ხვალ ახსნა-განმარტებას მისცემს. ის მთავარ პროკურატურაში 2 საათზეა დაბარებული. ამის შესახებ დღეს მთავარმა პროკურორმა არჩილ კბილაშვილმაც ისაუბრა. მისი თქმით, 2011 წლის 26 მაისის საქმესთან დაკავშირებით უკვე რამდენიმე ასეული ადამიანი დაიკითხა. კბილაშვილი არ გამორიცხავს ცალკეული ეპიზოდების გამოძიების დასრულების შემთხვევაში გამოძიების შედეგები გასაჯაროვდეს. სპეციალური განცხადება გაავრცელა ნინო ბურჯანაძის პრესამსახურმაც. რამდენიმე დღის წინ დემოკრატიული მოძრაობის ლიდერმა ქალბატონმა ნინო ბურჯანაძემ მიიღო შემოთავაზება, რომ პარტიის ოფისში მოვიდო და საგამოძიებო ორგანოს გამომძიებელი და 2011 წლის მაისის მოვლენებთან დაკავშირებით მოისმენდა ქალბატონი ნინო ბურჯანაძის ახსნა-განმარტებას. თუმცა ქალბატონმა ნინომ გამოძიებისათვის მაქსიმალურად ხელი შეწყობის მიზნით მიიღო გადაწყვეტილება, რომ თავად მივიდეს საგამოძიებო ორგანოში და მისცეს ჩვენება. 26 მაისის თემა არის მასობრივი ღონისძიება, აქ რამოდენიმე ასეული ადამიანია დაკითხული. მე არ ვიცოდი თუ ქალბატონი ნინო ხვალ დაკითხვაზე არის დაბარებული, მაგრამ ესეც ამ კუთხით უნდა ვიგულისხმოთ. ფაქტ ჩვენ დაზარალებულთა დიდი ნაწილი დავკითხეთ. დავკითხეთ ასევე ამ მოვლენაში მონაწილე პოლიტიკოსების დიდი ნაწილი. ასე ვთქვათ, ვაწარმოებთ მოძიებას და დაკითხვას იმ ადამიანებისა, ვინც შეასრულა აი ეს ღონისძიება და ასევე საყურადღებო არის აი ეს გარდაცვალების ფაქტები, რომელიც აი ამ შემთხვევაში ხდება და რომელიც თითქმის გამოძიებულია.